წინაც არ მაქვს. გამარჯობათ, ხალხნო და ჯამაათნო, მე კაზუზუზუზუზუზუნი. ესე იგი, ნიკუშა და ცოცარი ვართ. ბოდიში დრო ცოტა დამაგვიანდა რეაქტები. როგორც ხედავთ, მე და თინა ვიქირავეთ სახლი, გადმოვედით რაღაც ახალ ბაიტში. ხო და ახალ გარემოს ნახავთ ამის შემდეგ ჩემს კამერაში. იმედი მაქვს, მალე ვიყიდი და ჩემი სახლიდან მექნება რა უკვე ვიდეოები. მოკლედ, ესეთი ამბავი გვაქვს რა, არ ვიყავი თბილისში და ამის გამო არ იყო ხოლმე რეაქტები და რაღაცაები. და ზოგადად სტრიმებიც, ვისაც გაინტერესებთ. წავედით. სეზონი 6, სერია 9. აა დათქო, სულავიც მომხედე ძმა. ახლა გჭირდება სემო ტანჯულასნაირი მასი და სისხლები გეტემთხვესეთ მაეცო ბიჭო. ხო. რაღაცა რესურს, რაღაცა უაყოფითი. ჯერ ბიჭო მასი რა უაყოფითია, ყველაფერში სისხლიც უაყოფითია აქ ბიჭო. ხო, ეს იმის გაგრძელება არის, იახტიდანო გადავარდა სისხლი აი რა იყო. და უნდა იყოს ტანჯულასნაირი, აპ. ბიჭო, მაგნაი კამადას მეც ვიცნობ რა, სისხლი გედეისხასო ძმა. სასმესა უნდა სვავდესო. ტატუა უნდა ქონდეს გაკეთებო და კაცი უნდა ცხოვრებდეს და პლასა უნდა ეწეოდეს. რა ისა ვიცნობ მაგნაი ძმა მე. კაი, შენ ჩემი წამის დაგირეკავ ცოტა ხანში. რა იყო სიმონ პლაჭის რა ჩემი ძმა კაცი ხო აწევს სიმონ სამატყობას და სიხდის სიცოცხლეს ამბავს სხვაებთვის შენ ნაბოზვა ბოშა შენ ეს სიმონ ღლიცინებ ყანა. კაი ხო ბოდიში. კაი ძმაო, რა უნდა მოვიდე საავადმყოფოშია. ისე რა იდიოტია, ხელი როგორ გაიჭრა. აუ დაენძრა ამას. მაგა ისიმო შენ აი დამჭდება რაღაცა კლესის სიმო გაკიკვა რა ის სისხლი აი ვიღაცა გავსისხლე ორი და მუტუპიე თქვა სიმო. გაიგე. ცავა. სახლში გავდივარ, ტუალეტში მინდა მაგრა. ტუალეტში მინდა მაგრა. ჰაუ. კაი. გამარჯობა. Доброе утро. გამარჯობა, აი მეც მოვედი. ძალიან კარგი. ახლავე გამოვაჩევი მეუღლე და დეგელაპარაკებ. დაბრუნდა ოჯახის უფროსი, ახას აღარ წავედი რა. მოგზარა ძმა. რა პარავ ამ სასისქებს? მითხარი და მოგცენ. ვინ ამ ძმა? შენ მეჯის სოლელი ხო? შენ ვითხი წაღებული სას? შენ მეჯის მეორედ გააკონტროლე ძმაო სიტყვები და ეს. აი ვერ ხარ. პივოს ხო არ მიირთმევთ? არა, მადლობ, საქმეზე ვარ. როგორი ნიკოლას მაცირებია. სალიეთელი ხართ ხომ თქვენ? არა, მე მეუღლე მყავდა მორთქოთიდან. ყავდა? ღმერთმა გაგვინაცვლოს რა მაშინ. ამობრძანდით გენაცვალე, ჩემ მეუღლე გამვახლავე და აქ ვილაპარაკ. გამარჯობა რა. რა ხდება მოხანე ხო მშვიდობა? კი, მშვიდობა არის. აგე გამკიდველი უნდა ევიყვანოთ. აბა, საღა შეუძლია ახლა უნდა საფრთხე. მამა ვაცხონე შენ რო დაკუდრიაში. მამა ვაცხონე. რა? რო ბიჭებო. თქვენ თუ ვერ შეთანხმდებით მე შეაჯემა მაღაზია მაქვს 14-12-ზე. ჩვენ აქ იყვანთ რა იმედი რომ ჩემი მეუღლე გაწყდა წინში საერთოდ ვეღარ იცნის ჩემთვის რა. მე ვიცი, ყველასთვის მე ვიცი, მე ვიცი საჭირო არის. წადი. კალბას ხო არ გესიამოვნებადი ეს არ შემოგთავაზებთ ახლა აბა. კარგით მაშინ. ამობრძანდი გენაცვალე. ამობრძანდი. სახლში ვილაპარაკოთ. რატო არ გინდა დღეს ვარჯიში ბიჭო? თქვენ მოგიტყვი. რა კაი არის. კაი. გამარჯობათ. გამარჯობათ. გამოსასვლელად წავედი უბრალოდ ტანასმენების კანადასთან გავითიშე და დამიძინა და ვერ მოვედი. არა უშავს, თქვენ სისხლი ვერ შოვეთ, ხო? რა უთხრა ლუისაში? არა უშავს, თუ ვერ შოვეთ, დაზღვევის ხარჯებში შევიტან თანხას. გადარჩა. კი, გადარჩა, კარგად არის, შეგიძლიათ ნახოთ. თან ჩემი ტელეფონი აქვს და იქნებ რომ გამოვართვათ. შევიდი ხო? კი, შევბრძანდით. მე აღარ ვაგივარ. ეს მის ხო, შენა ბიჭო, ხო? კაი არის ზღვაზე. მაგარი ხო? ბიჭო, რა ვარი გოგო მეიყვანა შენ მობუშო? ჰა? ტოპია კედარი ჩამოჯმული რა ვიცი მე. აბა ჩემს რა ბიჭო? ხო, და რას არის ხლე? მე კი არ მომიკითხავს. არა, გადავრჩი მაგრასი. მაგრად არასა იმენა მესიჯი მიმქონა ჩემი დედავადი. ხო? ა? არა, ჩემი ბიჭო, პირველი მაინც მე გაგიდე ბეჭი რო იცოდე. ხო, უეჭველი. კაი, დევეშვის იმან და ეს ბევრი იქ ჩვენ რო ვიცი. წყლაში ჩემ ასაკში ხარ. კაი, დავაი ბაშო. დავაი. ო, კაი, დავაი, მიდი. ვეღარც ლაპარაკობს ჩემი წესი. რასამ გადაჩენას იმან. გაიხარეთ, მე კი არაფერი მახსოვს ჩემ. მე. რა უნდა გახსოვდეს, ჩვენ ხე დაგვწყვიტე იქ. ჩვენ მე ძმა მე მნევიულებდი და ვიყავი ერთ ამბავში და პლანჭეს დავაგლიჩავ თავ და დავამტევ თავპის. რაზე შეჭირდა? ის მაო ფხავიც ყველაფერზე ნებისმიერ რაღაცაზე მოდი წამები 1 ლიტრას იმან დამისვლა და ვით ადამიანის სტილი, ვით დანენებას ნიშნავდეს და იმას არაფერი. ერებზე ვარ ყველანაირად. ობი. რა გინდა? მოდი ერთი ზუთის მოვასგავს. რა გინდა? გაგჭრეს ჩემა. ეს მომაპიკეთე შეჭ. შენ მაგკითხე. აბა ვინ ჩამპარსა შეჭ. შენ შეხლა. როგორ ხარ? რა ვიქუნდი? ვინ ჩამპარსა? ექიმს ვესაუბრე და შეგიძლია წახვიდე, ყველაფერი კარგად არის, უბრალოდ ყველა მისცემა უნდა შეასრულო. მე ვაპასუხებს გებელდი. ბაზარია, წავალ ხო. ამას ნახე რა უკნა მე ამას. ოღონდ ჩემი ტელეფონი დამიბრუნე რა გთხოვ. კაი, დაიგო ჩაგირიცხო იმ ნარიანს იმ. გამევიდა ცოტა ხანში. ჯიგარია ისე რა გინდეს. შაბ შიხუ აგა. არა. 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 ლუიზა ბიცოლა, ლუიზა ბიცოლა. ბატონო, მოდი ბატონო, ცხრიალე, მოდი დაგიტანახეთ, მოდით, ბრძანდით. მე ბავშვა თუ არ იცი, სად უნდა მივიდეს, ე? კაი ხარ ბავშვებო, ბავშვს მოატყუებ, ბავშვს მოატყუებ. აბა რა გვინა? ერთი სულთანჯიკიზე სუზი რა გვინდა? ხო, კიდე, აბა კი, კიდე. ორი ცალი მიწის თლილი. ხო, ორი ცალი მიწის თლილი გვინდა. და ბებიან დაგვაბარა სარეცხის ფქნილი. სარეცხის აპარა იმ. აპარა. საზამთროს ხომ არ გვეყიდა? არა, პატო, რა საზამთრო? შრანდელი აი არ დაიწამოთ შენი ჭირიმე ერთი. ამის დობა შეიძლება კაცო, როდის რას მოათრემენ, კი ვერ გაიგე. ეს გამამართვით, ეს ერთი ცალი გვინოდა. ეს გამამართვი ბიჭი ხარ შენე? ეს გამამართვი მოდი აქა. ხო, წადით ახლა ითამაშეთ ეს ტრაშებურთი. სამიჩკებზე და მოდით ახლა იყიდეთ მაგ. ნახვამდის. აქეთ იყავ, ფულს ბებიას გამოვართმე. კარგად იყავ. ბავშვს რას მოატყუებ, რას გამოაპარებ? ზუსტად იცი სად უნდა მივიდეს დავიშთავ. კარგად ბავშვებო, კარგად. კარგად შვილოთ, კარგად. ეს ახალგაზრდობა თუ მოგცემენ კიდე პატარა რაღაც ახალის რა. მე. მოდი რა ერთით, თქვენი ნომერი რო ჩამოწერიოთ რა. რატომ უნდა შეგაწერინოთ? კოლეგნები რო ვართ თუ არა? მე მთელი საქართველოს ნომერი მაგ ტელეფონზე. კაი, მე ერთი ნახევარი კილო სასისკი ამეწონათ რა, ერთი ეგ უარი გაჩემ ძვას. ნისიათ რო წავიღო, თუ? ნისია, აი მისია, სხვისია რა. სულ გიყიდით მთელ მაღაზიას, მაგრამ აბა მერე სად ვიმუშავებთ? ნუ გზადი. მამინდა პროსტატის რამალე დადიოს არ დაავიწყდესო. წადი, შემაემონებოშე. ასე უთხარი, მამინდა აღარ ჭირდება მაგი ნუ გზარას. ინდა ურებს დაალევი თქო. მაიმუნი არის ეს. პატარა წყალკანალის პრობლემები იყო და. კობა, მოდი რა წამოვყევი? აპა, შენც არ მოვიგდე ტანჯულა. არ ხსნი ისიმ. ბიჭო. ფეიქს არ მოვკითხი ვარ, ხო? იას. ფეიქს? არა ძმა, არანაირია, რაც მოგიკითხავს. ბაზარი არ არის იმ. ბიჭო, წერხან ახლა იქანა სანამ შენ შემოხვიდოთ იმ. ფიქრობ ჩემთვის იმ, რა საქმე მქონდეს. ბარე მაქანა ვარ, სიმონ, მოსული ვარ საავადმყოფოში. გეიგეთ ბეწვის ჩაბრუნების ოპერაცია ამეიგდეს იმაზე. ჩემ როდის მოხდები მე აქანა კიდე. აუ, ელემენტარულს ვერ. შენ ძმა, შენ დილიდან პივასა დაწყდა. იმას დააყლებს იმ ყავებს და ატეხავ და მაქსიმუმ მაგნაის აქცი დღეს საღამოს ძმა. ან გამთენიას გოდოუდება. იყო შენ თარსო რაღაც თარსო ჩემ ალა ჩემი დედა გვათი. რა გამევიარე კაცმა იმ. ისე ბიჭო. რაღაცა მჭირს იმ. პივა დავლიეს იმ. ყავა დავაყოლე ზეიდან. ერთი ბაჭკა სიგარეტი მაგ დილიდან მოწეული სიმონ. არ გახსნას. რაღაცა. რაღაცა, ჩემი. შაურმა ტობია. გოზი შეიძლება ეგო შაურმა. შაურმა გამახსნევინებს სიმონ. იეს. შაურმა მინდა უეჭველი უნდა ბიჭო. რანაირი ბედი მაქვს იმ. ბასეტკაში. ნუ ახსნებს იმ. ფული სიმონ, საბუთები სიმონ, ერთი ორი ჩაყრა რაღაცა კიდე. ერთი დანა მქონდა ძალიან თესლი სიმონის დემენენა, პენდენები ჩემი დედა. რას ვაკეთებ არასწორად? რას ვაკეთებ არასწორად? რას ვაკეთებ არასწორად? იოპტო იუმაზე. რას ვაკეთებ არასწორად? მე მოგიკითხი სიო. რა შენ გაგინე? მე მაგინებ შენ. მე მაგინებ. აუ სასაული. ჩემი კარგი მოვთქვათ ხო ბიჭო, დამოდი ესინი ეგანაბო რა. ჩემი კარგი მოვთქვათ ხო? მე მაგინებ სიო. რა შენ გაგინებ? ჩემი კარგი მოვთქვათ ხო ბიჭო, დამოდი ესინი ეგანაბო რა. შენ რა მოდი ხმასა უნდა მათხოვა უნდა იარი. აა შენ ასე მასე დადიხარ ჯეისონ სტეპ მივიდ და იმასა. ვის ვებრანჯები? გამეიცვალეთ ხო ბიჭო. ვის ვებრანჯები ბიჭო? ყლიც ამ ხო. გადით ხო ბიჭო, დაჯეხი. ისოს გამეიცვალე. მათხოვა ეს მა ბიზნესი თუ აი დამატყდა თუ აი იმინჯი და ისე ხე იყოს ბიჭო. რილია რაღაც მონჩი ჩემი. იმინჯი. თითი ოხ დედა. და იცა პივა. მამიდა! მამიდა! აგერ დარეკა ახლა ბებია ჩემა. მამა ჩემი ჩამოდის ქორწილი უნდა გადავიხადო. ქორწილი უნდა გადავიხადო. ფაქტობრივად გადახდეს, როგორ ფაქტობრივად ატყობო რომ მოვატყუო პოლონეთები რომ ახლა მავიყვანეს საქონელი ცოტა. მამიდა ფაქტობრივად ვინ იხდის 300 კაციან ქორწილს? 300 კაციან? ხო. ვინ გამოხშიროს მამიდა, ვის დატოვებს აბა მითხარე? მას ტანჯულისაც გაყავს ფაქტობრივად ცხოველი კაცი. რა იყო? ვისა მამული? გაჩვენე შეგვალეცეც. უგზარე დღესაც არის. გაჩვენე შეგვალეცეც. სამაშვილი ყოლებია მამიდა იმას ბიზნესზე დაჭერდა ახლაც მერე ცხება მაგისებულები. მე თუ არ მოილაპარაკო სხვას, მე ალერის დავცინოდი და რა გამეკეთა ეგ ჩემ შვილმა. ემესი არ იყოს. გულოს ყმარს ყოლებია საყვარელი და სულ ყველა მეცის რა გულო რა დააბრმავა თუ არა პოეტას გაბაცავეთ მამულის. კაი მამიდა შენ ნუ გაილაპარაკებ ახლა სხვაზე. რავა? არაფერი ის. მესამე დღეა მშიე ვიყავი ძმა. საუ. ტობია, სისხლი კი არა ჩემი დედა დავატირე. შაურმა უნდა გედემესხა თუმე. ბიჭო. მედი უთხარი კაცო. ჩემმა ძმა-კაცმა ძალიან ბევრი სისხლი დაკარგა და თქვენი ყველის სოუსი რო გადაუსხო თუ შეიძლება. აქ დავყავდი ხოლმე ფეიქს. ფეიქ. მე შენ გიჩვენებ ფეიქ. მე შენ გიჩვენებ ხო. აშენი მე რატომ მიეკავე? მაინც ჩემი ტელეფონის ნომერი მიეცი სიმონ. მოგუარი ხო? გუშინ მე მიეკავდი სანამ გადავარდებოდი. უპასუხე მე ასე მიგაშოვი ჩემი ბოსო. უთხარი ჩემი ნომერი წაშოვნა, შენი ნომერი, დეაშენის ნომერი მიაცდები ეს. ალო. რომელი ხარ რა? მოგ. იესნა გისანი მაგრამ ჩემ მაგას ნუ აწუხებ თუ შეიძლება. არა ბიჭო, მაგარ ნერვებზე პრობლემები აქვს, იმგა ნერვოზია გაქანა. ვინ არისო? ვინ რეკავს? მოგო. და მოგო რაზე რეკავს? მაქანა ხო ლომბარდში ყავთ. აჰა, იასნია, წინაზე რომ დაალომბარდეს ხო? გამიჩითებით მაგას. არ არის ბაზარი. ბიჭო, შაურმა ხო არ გაგისწორდება სიმ მაგა. ა? რა ფიქრობ? არა. კაი ზოლთნი აიტკო. არ მინდა ბიჭო, არ გამოგიკვითა არაფერს. კაი, დავაი. კაი, ბრა. პროსტა ტობიოს აღარ დაურეკო ბიჭო, მაგა ნერვოზირე რაღაცა. აცალია თქვენთვის თქო ძმა. აცალია, დავა. სააღო, ჯიგარია ეს. შეიჭიტეთო ბიჭო, რაღაცა საქმე გვაქვს. ბიჭო. მედი კაცურად. ერთი ვიდეო გადამიგე რა. იდი ნახო. ძმობას გაფრცე ერთი ვიდეო. რა ვიდეო გადაგიგე? მედი გასასტავრად მიდი, მიდი. ეს გამოჩნდა? არა, არა. მენა მე ეს. ფეიკო. თუ გონია შენ გარდა სხვა ფეიკები არ არსებობენ სიმონ და შავ მას არ ამკისხლობს ზააცდები მაგარი მუტელი მიღებს ახლა ამ ვიდეოს. რა სასიცხარე ადამიანია. გადი გოგო მოცილია ხიდან. შენ აი რა კაფიცერებისთვის არ ვარ ცალია რა. რა იმიდი გოგოც. ყველანაირ კვათხობება. შემჭამეს რა. მეუღლე რითი გარდაიცვალაო რა თქვით? დალებით. ბევრს ვამბა. აი შვილებმა მიგდეს ვიცოდი რომ მაგას მეტყვი. აი რატომ იკლავენ ამ დალევით თავს რა? მოდი, მოდი ბიძია, მოდი. გამარჯობა. გამარჯობა. ეს მონადირული ხომ ახალია? ახალი ქალბატონს მაგას როგორ რაღაცა ახალია თავისთავად აბა რა არის? ამნაირი ქალი მაგას გაყიდის კიდე. რაც არის იმაზე ნუ დადებ თავს გამორთული აი ნახევარი ეს მაცივე გამარჯობა. გამარჯობა. მაცივარი რატო გამორთული? რატო და მავიხდი ამის მუხრონი და იმიტომ არის გამორთული. მაცივარს ნუ გამამიტავ დაია და მე გადავიხდი ჩემ გადასახადსა და შენ გადასახადსა. ძალიან კარგი. აი სტოფები გვაქვს. აი პივა გვაქვს იქი და მოგბრძანდით მერე. საღა არის პივა ეს. შენ გაგიშდა ტიფხაი, გავიტან შულო მე და მოგბრძანდით. თუ რამე მე ჩემი ნომერი იცის ბიძა შენ მატან ამ იმასკენით რა. დავაი უბერე. შუ დაგარქეს ამ ახალგაზრდობამ ეს ქალბატონის სნობა და ეს სიუჟდელე დადემთ ისე პრინციპ გასავით მოკიდებული უკან რა. კონსულა ხო არაფერი გინდა ბიძია? შაურმაზე ხელი მეგარე სიმ. პივოს ვერ დაგრავ. მუშაობ რა პივა. არ მეგერიდოს მაგაცმა აქეთი 2 ლიტრიანი კიდე მანგანას ბიჭო, რას გიყვებოდი სიმ. კაროჩე, გევიჭერი ხელი ჩემი ნენა ვადირე სიმო, გევიჩიტე სამატყოფოში სიმო, ჩემი ნენა ვადირე სიმო, 3 ლიტრას ისხლი მაგ დაქცეული სიმო, გვებით ხუაზე ხარ ყველაფერი ჩაფარსული მოპირკეთებული სიმო და ვიფიქრე ბიჭო, ბარე მაგ მე ხო ტრაქში ეს ჩაბუნება. ჩაპარსული რატოა? ბიჭო, ვიღაცამ ჩაპარსა ოპერაცია. ხო და რა ოპერაციაზე, ბიჭო, ხელი ხო აქვს გაჭრილი? ხო და არ ვიცი. მაგსი. და ვიფიქრე სიმონ, ბარე მაქანა ვარ ჩემი დედა ვადი, როდის მოხდები კიდე მე აქ ხო არა მე ვიფიქრე სიმონ, ერთი ვფიქრობ ჩემი დედა ვადი, ბარე მაქანა ვარ როდის მოხდები სიმონ ჩემი დედა. მოიც, მოდი საქმეზე გადავიდეთ რა. ბაზარი არ გეჩიტება ჩემი ბრატი სიმონ და დავცხო სიმონ. აა მე ვიდი. სად ხარ შენ ჩემო სიმონ? ტუალეტს ვერ მიგინი. ერთი წამი ბიჭო. გამარჯობა, გამგზანდებით. კარგად, თავად? რა ვიცი, ღვთისწყალდობით ჩვენ ბიზნესს. მოკლედ, როგორც დაგვინდით, კომპანია ტანჯტობს შემოაქვს მთლიანი უკულინგუს, თავფარებთ ბოლომდე დღესვე. ხო, მართლა? დიახ. ძალიან სასიამოვნო. იცით რა, რადგან ასეა საქმე, ერთ კარგ რაღაცას გეტყვით. ჩვენ ასეთ კლიენტებს კიდევ უფრო მეტ ხელსაყრელ პირობებს ვთავაზობთ. აი მაგალითად თქვენ შეგიძლიათ ახლა გააკეთოთ პარალელური ლიზინგი და უკულინგუსი. უკულიზინგი ძმა კაცი. და რას ნიშნავს ეს უგოზლენდნუნგი? მოკლედ თქვენ შეგიძლიათ ეს კონტრაქტი შეინარჩუნოთ და პარალელურად გაიყვანოთ ახალი მანქანა. თან ნახე 30,000 ლარზე მეტი ღირებულების მანქანას თუ გაიყვანთ 50 ლიტრს აწვავს გაჩუქებთ. ერთი წამი, რას დამაფეთეს? ძალიან კარგია და რა მეთხრათ, ნახე რა ვერ გავიგე, ანუ ჩვენ მოვიყვანთ მანქანას და მის კლიენტს და თქვენ დაუფინანსებთ ამ მანქანის კლიენტს ფულს თუ თქვენ გიდგათ უშუალოდ ეს მანქანები სადმე? არა, ორივე შემთხვევაში დაგაფინანსებთ, მაგრამ ჩვენ ავტოსადგომზე თუ მიხვალთ, უფრო სწრაფად მოხდება ეს პროცედურა. თან მანქანა უკვე გადაფორმებულია. 20 წუთში წაიყვანთ. გვინდა შენ. ერთი წამით, კი, გვინდა, მაგრამ უბრალოდ ჩვენ ბიზნესებს გადავხედეთ და ვინმე თუ ყავს აქციულ გაჭირებული, იმას თუ გამოუყვანთ რა. მე ვარ იმიტომ რა ვიცი, 2-3 დღეა ჩვენი პალასა ცხოვრების და ბიზნესის ისე მიდის, რომ აღარ მგონია რა შესხი დაგვჭირდეს რა. მოკლედ გადავიხდით ჩვენ უნკულ ინგუს და სხვა და შეგეხმიერებით თუ რამე. კი ბატონო. ქვემოთ ხო სალაროში? კი, იქ შაბლონი გამზადებულია, ჩახვალ გადაიხდით. გადაგძანდებოდით. პივას დაგიტოვებ თუ გინდა სიმონ, მაქვს ერთი ცალი. არ მეგერი. მუშაო. იმუშაო ეს მაგაცო, სიმონ ბაზარი არ არის სიმონ. დავაი. ეს უნი მარჯვენა ხეს ვერ იგერთებს. თავს მიხედე. წავედით. უღერესი. რა არ მაგარ ფერებში ხარ სიგრიმდე რა ეს. სპეციალური კლიენტები, მე მგონი. ვინ არის სპეციალური? ჩემზე თქვა შეჭე. ო, შეიძლება ქე ხარ სპეციალური შეჭე. მაგაც. ბიჭო, მანქანა არ მინდა სიმონ. სკუტერი როცა ვიყვან, შეიძლება, ხო? კი, სკუტერ ლიზინგით შეგიძლია გააკეთო. სკუტერ ლიზინგი. აა, ნელა შეერატებს. ნელა ხელი შეერატებს. ბიზნეს პატიორები ვარ. რა კაც. ო, მოღალატეებს უახლო. როგორ გაუმარჯო? ნონა. როგორ ხარ ნონა? გამარჯობა. გამარჯობა. რა კარმა გადმოგავდო ნონა? აი, მაღაზიაში დავიწყე მუშაობა. რომელთან? აქანაა თუ იქანა? აქეთ. მუხრანასთან. ძალიან კარგი, გამეხარდა დაიგო. მე დიდ პატივს ვცემ თქვენს ოჯახს. გაიხარეთ რობერტ. მოდი. რობერტ, მოდი ერთ წამი აქ. დაიღო. რა რობერტი? რა გინდა ბიჭო, ასე მიცნობს ეს? შიდან ძმო, შიდან. შტაბში ვიყავით. ერთად. ო. წამოდი აქეთკენ. მოდი ბიჭო. ოპა, მარჯანიშვილის ხელი. ხო თქო ბიჭო, ხო თქო სიმონ, წყლის ქვეშ არის უყველაფერი ბრატ, რაც მე ბადა ჩემი დედა ვარ. იმენა. მას ზუსტად არ ვიცი ეხაც მაგაცო, მაგრამ 3-4 ჩაღრა რო იყო მე ძალიან მაგარი. ლომბარდის მაინც ვერ მივხვდი თუ მოატყუა ეს. დაამთავრე თუ შეიძლება საუბარი. აი ეს მიტყავე. დავაი. ინდოელები. ერთხელ დამარეკინებოდა. რა ჯიბო რა რა ჯიბო. ერთი დამარეკინე სიმონ ფეიქს უნდა ურიგო უეჭველესი. ჯიბო რა ის სიმონ და ჯიბო რო შენი სალაბარაკო გახდება იმ ცხოვრების დედაში. ფეიქს უნდა მიწერია ჯიბო. რუჟე ხარ, შეიწერე ერთი გოგო მყავს იმო, რა იყო, რა უნდა ამის დამახსოვრებაზე. ყელში მაქვს ძმაო, შენი ცხოვრებაც, გოგოც და ყველაფერიც. აი ხარ. ალო. გაურა ჩიჩიტა არის, არ გადის იმ. არ პასუხობს მაშინ. დოვი. იმიტომ რომ სირი ხარ. ო, ბაზარი. არ პასუხობს. რას ვაკეთებ, რას ვაკეთებ, რას ვაკეთებ. ბიჭო, ყველაფერს არასოდეს, ყველაფერს მათ თორამე და მე ქმედა იკა ცხოვრებაში ყველაფერს არასოდეს. ერთად გიძემი მიყონე პროსტა სიმონ უეჭველებით სერცი. რას ვამუხამებ იცი? თავიდან ბოლომდე შენი გოლისთვის ძმა, წდეზე ვტდია რომ თავიდან ბოლომდე ვაფშე. აუ მაგრამ — 260 лари, представляешь? Нихуя себе! Вот так. ლუიზა! 260 ლარი მივაჭრეთ. მივაჭრეთ, შეგენას ნახევარი მუგზარი მივაჭრე კალბასებზე. კარგია, შეინახე ახლა ბაგი, შეინახე კაც. ხობი არის გასაკეთებელი ეხლა იქ სამხარეს რა ვიცი, სახლი ყველა ასე თუ არ იყოს. რა, ზაპროსა გევრებ. აა, ხო, ზაფრა. ომნერი სუფრა. ჩემი ძმის მაღაზიაში არ გეიშლება. აუ! ვერ გეიშლება. რა ჩალი არ გისახს რა. ეგ არის რა. ჩაარტყის. აუ! რა გინდა, კაინას მიხარ, კაინა ჭვიხარ. სანამ დაგვიწყვეტი ერთმანეთი. ცოტა აქ ეგ ვიცი. როგორ? უორნეაში გიulis რო რა. დავაი, მიდი. დავაი. აუ! აუ! რა ბიჭო? ვაიმე! მიბრძანდებით. ძალიან ულამაზესი დღე მაჩუქეთ. და ეს კინო მოხრანიშა. დაველოდები ხვალინდელ დილას რა. ძალიან დიდი მადლობა. შემოუკიდე საქონელო. რა გადაარტყა წოც. დარბაზში რა ზვანითა? ფეიკო! ფეიკო! ფეიკი არ დაგიმეხია გაიგაცი. ფეიკო! აა, დატყობი რა ჩემი დედა. რატომ ამბობ გოგო შენ? ძაღლის მასე მოკაცად რატო აღაპნე ჩემი დედა ვადე. რატო გინდა რომ გამასუნეთო და აბრიოს დაგებული? რა დამამშვიდებს რო გადამშვიდობა გა? არაფერია. ეს მინდა გითხრები ეს იგი. გაუმარჯოს კაი კაცი. ხელს როგორ დახე. საკმარისი ობრაზო. რა ყველაფერი ჩვენი გასაკეთებელია. ხელს რო დახედა, ხელს ვერ დავარ. აა, ჯიმბოს იმით და რა კარგი ჩაეყვიტა. ო, იმა ხო რაღაცები დაკარგა. სად ვიყავით ბრატ? სადო კი მე აუ ძალიან კაი იყო, მაგრად გაასწორო. კეთილების არხი აღწერაში იქნება. გადადით, დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და ჩემი არხიც გამოიწერეთ, ვისაც რეაქტები მოგწონთ და გაინტერესებთ, რავი გაგისწორდებათ რა. დროებით შემდეგ რეაქტამდე. ხვალ დაიდება უკვე ეს შემდეგი სერია. ეს რომელიც არის დაიდება ხვალ. რო იცოდეთ.